Konnichiwa. Konnichiwa. კაი გამარჯობა. ხო, ეხლა კიდე უნდა დამემატებინა რომ თქვენ უყურებთ მამების დროს იაპონურად მაგრამ ერთად ვიმახსოვრე, ამიტომ ნამეტანი მოინდომე, ხო? ხო, ნამეტანი. ისე მიშო ახლა არავინ მოვიდა, ჰაჯიმესაც არ გვეტყვის, ამიტომ პირდაპირ დავიწყოთ. დავიწყოთ, სან. ჩინებული ამინდია და ძალიან მაგარია და რა მიყვარს ხოლმე ცით გაზაფხული რომ მოდის უკვე რო გრძნობ, რომ ბუნება რო იღვიძებს. რო აფეთქდება ხოლმე. ყველაზე ლამაზი რომელია? ატმის ყვავილი? რავი, ტყემლის ყვავილის რამა. საკურა. და საკურა. საკურა როდის ყვავის ხოლმე იაპონიაში? მარტის ბოლოსკე. და ძალიან ლამაზია, ხო? ლამაზი კი არის ძა. გიждები ხოლმე ის ერთი ცალი ეულად რო დგას ხოლმე ატმის ხედა წარმოიდგინე საკურას ბაღში რო გაევლი გაზაფხულზე. ისე მიშო კაი იდეა მაქვს. მოდის თუმარი წარვადგინოთ და მე დავიწყოთ. ხო, მიდი. ჩვენი სტუმარი არის იაპონელი ქართველოლოგი ჰაიატე სოტომე. გამარჯობა. და თქვენ უყურებთ მამების დროს. მიშო სახვაძეს და ლადო გოგოლაძესთან ერთად. კი ბატონო. ესე იგი, მოდი ბავშვობიდან დავიწყოთ თქვენთან საუბარი, ვიდრე იაპონიაზე გადავალთ. პრინციპში ბავშვობაც იაპონიაა. ერთი ინტერვიუ ნახე თქვენი, სადაც ამბობთ, რომ ძალიან ბევრი ცხოველი ყავდათ სახლში. კატის გარდა. პირველ რიგში მინდა გკითხოთ, რომ საიდან რატომ ყავდათ ამდენი ცხოველი, ვიცი რომ მამიდან გამომდინარე და რატომ არ ყავდათ კატა? კატას სიმათ რო გითხრა, ეხლა ყავს ორი. ანუ იმიტომ ბევრი ცხოველი ყავს, რომ აი ზუსტად მამაჩემს უყვარს. იმიტომ რომ მამაჩემი აი გლეხულ ოჯახში დაიბადა და გაიზარდა. ამიტომ მე მგონი ახლოსი იყო რა ცხოველებთან. ხო და ძაღლით ეხლა კი ორი კატა ყავს, კიდე რა თევზი, კუ და ეგეთი რამე. იცი რა მაინტერესებს? ჩვენთან ძაღლის სახელები არის რამდენიმე ძალიან პოპულარული ყურშა, მურა, ბომბორა. იაპონიაში თუ ასეთი სახელები ძაღლის? რა თემატურია ძაღლი ყებსთან? ჩაწყობილია. აი მაგალითად ჰაჩი ხო გაგიგიათ? კი, რას როგორ? ფილმი ხო არის? კიდე რა ფოჩი და რას ნიშნავს ჰაჩი ვთქვათ? ჰაჩი რას ნიშნავს? კონკრეტულად არ ვიცი იმ აი ცნობილი ამბავი რო არის, მაგრამ ზოგადად ჰაჩი 8-ს მაგალითად ნიშნავს. რას? 8. რვა მე მგონი იაპონიაში რაღაც ბედნიერების რიცხვია თუ ის 4-იანი? 4-ია პირიქით, როგორც ვიცით, უარყოფის. 4 ის არის სიკვდილთან არის დაკავშირებული. იაპონიის გლეხურ ოჯახში გაიზარდაო მამაო. როგორია იაპონური გლეხური ოჯახი, რო გითხრათ მოგვიყვეთ? სიხალიფე. ხო. და შრომა ალბათ. რა თქმა უნდა, მიწასთან არის დაკავშირებული. დღესაც ეგრეა? აი ესა ну, რა თქმა უნდა, მამაცემის მხრიდან, ანუ გლეხურ ოჯახიდან ვარ, ხო და ეხლაც მაგათაც ჩემი ბიძა აი სწორედ გლეხები არიან და ჩატა ახლოს ცხოვრობს და ყოველდღე რაღაცა საქმეს აკეთებს. და აი რას აკეთებენ? როგორია არ ვიცი ყოველდღე? აი რა ვიცი, აი იაპონიაში მაგალითად ჩვენ ხო ბრინჯს ჭამთ, ხო, პურის მაგივრად და ბრინჯის ესა რა ქვია მოვლაც ხო ჭირდება აი ზუსტად ერთ თვეში იწყება ბრინჯის ენერგიების თესვა კიდე რა ვიცი უამრავი საქმე ხო აქვს ბოსტონელიც გავს და ასე შემდეგ და ცხოველებიც ალბათ ხუთფეხა საქონელი ან რაღაც თუ არა? აი იაპონიაში ისე არ არის, იმიტომ რომ რაღაცა პროფესიებისავით არის რა მეძროხე მარტო ძროხებს უვლიეს და ისა ქათმები კი ცალკე თემაა რომ სპეციალობაა რომ მე ქათმე ასე ვთქვათ და ერთ რიგით გლეხს შეიძლება ვერ ყავდეს თუ არ ყავდეს? არა მგონია, იმიტომ რომ რაღაცას მუღამი ხო საჭიროა. ცოდნა უნდა, ხო? საინტერესო არა და ჩვენთან ძროხა, ქათამი, ღორი, ყველა ერთ ადამიანს თავისუფლად შეუძლია ყავდეს. კი, ბებია ჩემი. ჭუკ ეგრე იძახდა ხოლმე, ჭუკები რა ვიცი, ქათმები.
იხვებიც ყავდათ იმერეთში. იქ ხომ რაღაცა მასშტაბურად აკეთებს ხო? ხარხუნულად ასე ვთქვათ. იაპონიაში. იაპონიაში. საინტერესო. ჰაიატე ბატონო, საბაკალავრო თემად გქონდათ ვაჟებ-შაველას სტუმარ მასპინძელი. რა ტრადიციებია სტუმარ მასპინძლობის იაპონიაში, თქვათ, რომელიც საქართველოსაც მოერგებოდა და პირიქით რას წაიღებდით საქართველოდან იაპონიაში? აი ზოგადად ქართული სტუმარ მასპინძლობა და სტუმარ მოყალეობა ძალიან ეთქვალი მოვლენა ხო მთელ მსოფლიოში. მე მგონი სხვაგან მსგავსი არ იქნება. როგორ მიხარია ამის მოსმენა ბოდიში? არა, ვიცი. იაპონიაში ჩვენც ხო გარკვეულ დონეზე ვართ ხო სტუმარ მოყალეობაზე, მაგრამ აი იმ პოემაში სტუმარ მასპინძელში როგორც წერია, ისეთი მაგალ საფეხურზე არ არის ხო? და საერთოდ დამოუკიდებელი და განსაკუთრებული მოვლენა ჩემი აზრით რა. და ამიტომ დამაინტერესა და ზოგადად ვაჟებ-შაველას პოეტური სამყაროც ძალიან საინტერესო იყო და არის ჩემთვის და ამიტომ გადავწყვიტე საბაკალავრო თემაზე ნაშრომი დავწერო. რო შემოვედით ჩემოლადო სახლში ბატონ ჰაიატესთან მაგიდაზე ედო აკამურჩილაძის წიგნი და ზუსტად ახლა ვკითხულობ წიგნს, რომელიც შენ მოთხოვე აკამურჩილაძის ავტორობით, საოცარ წიგნს ობოლე. ხო და ამ ობოლეში უკვე რამდენჯერმე შეხვდა ჩვენ ქართველებმა შემოვლით ვიცითო ყველაფერი ძალიან შორგზას გავივლითო და რაღაცა რა მიზანიც გვაქვს მე მივდივართ იქამდე და ჩვენი მიზანი ახლა მამაშვილობაზე საუბარია, ბუნებრივია, მაგრამ შორიდან ვუვლით აკამურჩილაძის არ იყოს. ხო და ისევ მე წავედი იაპონიის სოფელია ხო ალბათ სადაც ხორმე თუ გარეუბანი. გარეუბანში. ხო და აი მაინტერესებს რა თქმა უნდა ესეც ერთ-ერთი თემა გვაქვს ხოლმე ბებია და ბაბუა. იაპონელი ბებია და ბაბუა როგორები არიან? როგორები ანუ როგორი ზრუნვა იციან, რა ვიცი. რა კერძებს ამზადებენ გემრიელად იაპონელი ბებუები? რა ვიცი, სახში ჩვეულებრივად აკეთებენ, მაგრამ საქმე ის არის რომ სადღაც 1960-იან ანუ ომის მერე რა, მეორე მსოფლიო ომის მერე დაიწყო მასშტაბურად სოფლიდან ქალაქში, კერძოდ ტოკიოში გადასახლება, ანუ შვილების თაობა რა. ხო და ამიტომ ეხლა ცოტა მოშორებით ვართ რა, ანუ ზოგადად ვამბობ. შვილები მაგალითად ქალაქში და ბებოები სოფელში. როგორც საქართველოში. საქართველოში. იაპონელმა ბებოებმა იციან პენსიის ჩუქება შვილიშვილისთვის. ყველაფერი ვიცით. არა, მართლა მაინტერესებს გულწრფელად. ანუ ხო, რატომაც არ ეწოდინებათ რა თქმა უნდა. და ჩვენ ქართველებს ერთ-ერთი ცნობილი გამოთქვა გვაქვს კიდე ბებოს პენსია ძალიან ტკბილია. ანუ ჩვენთან ისეთი ტრადიცია გვაქვს, რომ წელიწადში ერთხელ ან ორჯერ კონკრეტულად ახალწელს, ხო? და კიდე აგვისტოს შუა რიცხვებში აი საბუდიზმთან არის დაკავშირებული ერთი პერიოდია რა, აგვისტოს შუა რიცხვებში, რომ მიცვალებლის სულები ბრუნდებიანო ამ ქვეყანაშიო და ამ პერიოდში სოფლებში დადიან ხალხი ქალაქიდან სოფლებში. და მაგ დროს და განსაკუთრებით სახალწლოდ პერიოდში ჩუქნიან. ხო. საინტერესოა ჩვენთან ფაქტობრივად იგივეს ვაკეთებ და აღდგომას. მთელი საქართველო ბრუნდებით იქ საიდანაც ვართ. და იგივე არის. ხო, აღდგომა არ ქვია, სხვა სახელით, მაგრამ შინაარსობრივად ვამბობ, რომ ანუ სოფლებში დაბრუნების თემას პარალელს ვამბობ. მაგ პერიოდში, მაგ დროს ძალიან ისეთი საცობია ჩვენთან ავტობანში, რომ 50 კილომეტრიანი. 3 საათი ჭირდება. ანუ იაპონიაშიც იციან ხოლმე. არ მიყვარს ეხუმრობა, მაგრამ მაინც ის წავიდნენ სოფლელებიო და დატოვეს დედაქალაქიო. როგორც ეჩანს იციან. თან ტოკიო ბევრად უფრო დიდი იქნება ვიდრე თბილისი, იქნება რა არის. მოდი სანამ ამობაზე მივად ცოტა შორიდან კიდე შემოვუაროთ და მინდა გკითხო ქართველებს როგორი წარმოდგენა გვაქვს იაპონიაზე. გონია რომ განსაკუთრებული მიღწევები, განსაკუთრებულად ლამაზი, სწორი წარმოდგენა გვაქვს იაპონიაზე ქართველებს? ჩემი აზრით არა.
იმიტომ რომ ქართველები ხო ფიქრობენ რომ იაპონია ძალიან მაგალია, იმიტომ რომ ძალიან განვითარებულია ტექნოლოგიით, მაგრამ ამავ დროს ტრადიციაც არის შენარჩუნებული, ხო? მაგრამ რეალურად აი როგორც საქართველოში ისე არა, ზოგი იკარგება ტრადიციები და განვითარებულობაში მაინც ხო გვაქვს სწორი წარმოდგენა? ხო, მაგრამ ეხა 2025 წლის რეალობით უფრო ჩინეთში უფრო განვითარებულია ეკონომიკურადაც და ნუ იქ მაინც დიქტატურა, მაგრამ სულ ამოხომი შეიძლება მაყურებელის გაგვიბრაზდეს ხლადო, მაგრამ რამდენი სტუმარის ჩაგვიწერია და ის რა ქვია ინდოელი რო ჩავწერეთ ექიმი. კი ბატონო. რა ქვია? არ უნხათრი. ისიც რასაც საუბრობდა საბოლოო ჯამში მაინც მე პირადად ინდას ყველამდე მივიდივარ, რომ უბრალოდ რაღაცა საცხოვრებელი მისამართი გვაქვს სხვა ეროვნება გვაქვს, მაგრამ რაღაცა ადამიანური ყველაფერი გვაქვს აბსოლუტურად ერთნაირი. რაღაცა სხვაობები არის, მაგრამ ადამიანები ვართ ჩვეული. საბოლოო ჯამში ერთნაირი. არაფრითაც არ განსხვავდებით ერთმანეთისგან, რა საერთოდ. აი მე პირადად როგორი წარმოდგენა მაქვს იაპონიაზე გეტყვით ახლა. გონია და დარწმუნებულიც ვარ ალბათ, რომ უფროსების მიმართ აქვთ განსაკუთრებული პატივისცემა იქაურ ახალგაზრდებს. არ ვიცი რატომ, მაგრამ ასეთი წარმოდგენა მაქვს იაპონელებს. ასეა? კი, ეგ მასეა. ეს ვიდეოების ეს მომენტი მომწონს კიდე ძალიან ერთმანეთს მოგზალებულად, რომ მისამება იციან განსაკუთრებული. იაპონიაში არ ყოფილი ვარ ჯერჯერობით, მაგრამ კორეაში ვარ ნამყოფი და სხვათა შორის აღმოსავლეთია ისიც და იქაც მსგავსი ტრადიცია ვნახე. ერთი დღით უფროსსაც კი მოწიწებით უხრიან თავს და საოცრად დიდ პატივისცემენ, გამოხატულად პატივისცემა აქვთ უფროსის მიმართ, რაც ჩემი აზრით ძალიან სწორია. ერთი მეგობარი მყავს და დღემდე ამბობს ხოლმე დამცინებენო, მაგრამ დიდი სიამოვნებით დედაჩემს და მამაჩემს თქვენობით მივმართავდიო. ესეთი ისაავს. ჩვენთან თითქოს როგორ არის უფროსების მიმართ ჩვენთანაც. ერთი ის გამახსენდა ახლა ერთ-ერთ კომპანიაში მუშაობდი, ცალკე კაბინეტი თუ რაღაც მქონდა მარტო ვიჯექი და ქალები რო შემოდიოდნენ, ფეხზე ვდგებოდი. და დასაცინად გახადეს ეგრო, რო შევდივართ ფეხზე დგებავ. აი, რა ვიცი, ცოტა უცდაურია ეგ ამბავი. შენგან არ მიკვირს. მე ის მიკვირდა რომ დამცინოდნენ მაგის გამო როგორ შეიძლება ახლა ფეხზე შემოვიდა ასაკით უფროსი ქალბატონი შემოვიდა ფეხზე წამოდექი. თელი სამზოური დავცინოდა მაგაზე. თქვენთან თუ აი ტრადიცია, თქვათ აი მამა რო შემოდის ფეხზე ადგომა, აი რამე ფორმით მამის შეგებების ტრადიცია. დღესდღეობით არ იქნება, მაგრამ ძალიან ადრე რა 1-2 საუკუნის ადრე შეიძლება ყოფილიყო, მაგრამ ეხლა არ არის. ნამეტანია ხო. მაგრამ უფროსებისადმი პატივისცემა რა თქმა უნდა ჩვენთანაც გვაქვს, მაგრამ კორეაშიც იქ უფრო განვითარებულია. იქ უფრო მეტად იციან? კი. ой, მე კიდე მგონია იაპონია არის მთელი აღმოსავლეთის აზიის ტრადიციების სამშობლო, ასე სამშობლო რა ერთად კრებს ყველა ტრადიციას და ზედმეტად ტრადიციულიც არის. თუმე არ ყოფილა ეგ. უფრო ჩინეთია ეგ ისტორიულად. ჩინეთი რაღაცა 4000 საუკუნე 4000 წლის ისტორია ხო არის. ცუგამ შეგვახსენდა. ნახე, დიდი ცუგა? ის ცუგა კი არა, დიდი ძაღლია. ერთი სიტყვით რომ მკითხონ, ჩემი წარმოდგენებიდან გამომდინარე, იაპონია როგორია, პირველი სიტყვა ხელ ვფიქრობდი, რაც მომივიდა არის პატივისცემა. მე ესე დამოკიდებულება მაქვს თქვენი ქვეყნის მიმართ და წესრიგი მგონია. წესრიგი, ხო. წესრიგია მართლა ესეთი რა წარმოდგენაც გვაქვს ეგეთია, რომ ზედმეტად მოწესრიგებულია ხალხი. კი, შეგადაშეგ ძალიან ზედმეტია, მაგრამ ზოგადად კი მოწესრიგებულია. ესე იგი, ინტერნეტში რაც მოვიძიეთ იაპონურ მამაშვილობის ტრადიციაზე, ტრადიციულად იაპონიაში ითვლება, რომ მამა იყო ოჯახის მარჩენალი, ოჯახის უფროსი და მისი ფაქტობრივად მოვალეობა იყო, რომ ღირსეულად აღეზარდა შვილი და შვილების მომავალი უზრუნველყო. როგორც ჩვენთან, ხო. ახლაც ასია თუ მამის როლი რაღაცა ფორმით შეიცვალა? არა შეცვლილა. ეგეთია, რომ ოჯახის მე პატრონე ასე ვთქვათ. ამბობენ რომ იაპონური გამოთქმა რომ ოჯახის დედაბოძი
ეგეთი გამოთქმაც არის და იაპონურად როგორ იქნება ეგ? დაიკოკუბაში რა. და როგორ ითარგმნება? სიტყვით დიდი შავი ბოლცი. და მამაზე არის ეს გამოთქმა? ხო. ტრადიციული გაგებით ჩხილებში. კაცრები არიან იაპონელი მამები და ზოგადად სიმკაცრე გახასიათებ. კი, კაცრები არიან. და რაში შეიძლება გამოიხატოს? რაში და რავი შვილების აღზრდაში, იმიტომ რომ ზოგადად რატომღაც ისე ფიქრობენ, რომ ოჯახში მამა უნდა იყოს მკაცრი და დედა პირიქით. ხო, აჰა ისე ვიხარ როგორც ჩვენთან. მოვა ეხლა მამა შეიძლება ნახე რას გიზამს. ხო, ზუსტად. და მართლა შვება მამა ეგრე? ანუ დასჯის ფორმა არსებობს, რამე ვთქვათ სასჯელი იციან მამებმა, იაპონელ მამებმა. როგორ რა იციან? ფიზიკურად შეხება? ფიზიკურადაც შეიძლება. ეხა ცოტა ისეთია, მაგრამ აი დავშვათ 20 თუ 10 წლის წინ ნორმალური ამბავი იყო. იაპონური გამოთქმა ახსენეთ ბატონო ჰაიატე და სულ მაინტერესებს უფრო მეტად ცნობილია მსოფლიოსთვის ბრიტანული იუმორი, რომელსაც მე პირადად დიდად ვერ ვწვდები ხოლმე იშვიათად ძალიან და იაპონური იუმორი როგორია? ანეკდოტები ანეკდოტები ისეთი არ აქვს რა. ვერ გაიხსენებთ ახლა ვერცერთ? ვერა და ზოგადად ვერა. აუ ის იქნება იაპონურად საინტერესო. კაცი შევიდა სახეკრეში და 99 ხინკალი მოითხოვა. 99 სუში მოითხოვა. მამა როგორი იყო თქვენი? როგორი ურთიერთობა გქონდათ მამასთან? რა ვიცი. ისე სხვა ოჯახში ნორმალური. გაბრაზება იცოდა ხოლმე? კი. თუ მეგობრობდით, არ ვიცი, საიდუმლოს თუ უყვებოდით მამას? ნუ ისე რა ეს ზოგადად იაპონიაში მშობლებსა და შვილებს შორის ცოტა შედარებით დისტანცია ვიცით რა ვიდრე მაგალითად საქართველოში. დავშვათ 19-18 ასაკში რო ჩაირიცხა უნივერსიტეტში ხო და მithume ეს სხვა რეგიონში თუ ჩაირიცხა მაშინ ცალკე ცხოვრება ხომ მოგიწევს. ეგ ჩვეულებრივი ამბავია და ნუ დაჟე ერთ ქალაქშიც შეიძლება რომ ცალ-ცალკე იცხოვრო. და ამ დროს ეხმარებიან ხოლმე შვილებს ფინანსურად? ნუ გააჩნია როგორი რესურსი აქვს. მაგრამ ზოგადად ეხმარება. ჩვეულებრივი ამბავია რომ უნდა დაეხმაროს. კი. როგორც ჩვენთან. ჩაწერე ეგეც მსგავსებაში. აი იცი რა მაინტერესებს ახლა ძიუდო და სუმო ვახსენეთ. თუ არიან ჩართულები მამები შვილის აღზრდის რა კონტექსტში გულისხმობ? ვიცი რომ აი თქვა ერთად დადიან ძიუდოზე საყურებლად, რაგბის თამაშს ერთად ესწრებიან ან სუმოზე, აი შვილო დღეს სუმოა და ერთად წავიდეთ. ესეთი ჩართულობები თუა იაპონელი მამებისაგან? კი, რა თქმა უნდა არის. და ზოგადად მასე იზრდებიან ოლიმპიური ჩემპიონები, ხო? აი ძიუდოში მაგალითად არის აბეები, იხუმი და ხო დაძმები ყარენ. და რა თქმა უნდა ძიუდოს ოჯახში გაეძებდნენ. ეგეთი მომენტები ძალიან ბევრია. და მეც მაგალითად ბეისბოლზე დავდიოდი სკოლაში და ხანდახან მამაც და დედაც ერთად იყვნენ. ესწრებოდნენ თქვენ შემოსვლებს. ჩვენს ვარჯიშებს. სკოლა როგორია იაპონიაში? სიმკაცრე არის სკოლაში თუ? კი. როგორც ჯარში წუთნია, ისე ასწავლიან მაგალითად დისციპლინებს. ეს კითხვა არ უნხათრისაც დაუსვით. ჩემ ბავშვობაში მაგალითად სკოლაში მე მომხვედრია მასწავლებლის ხელი გაულახი ვარ ხოლმე და იაპონიაშიც იციან მასწავლებლებმა გაალახვა ფიზიკურად. ხო. ეხლა მე მგონი აღარ არის. მაგრამ იქაც იყო. იყო, რა თქმა უნდა. მსოფლიო იმაზე თანხდება ჩემოლადო, რომ ფიზიკური დასჯა მცირეწლოვანი შვილი იქნება მოსწავლე თუ ბიძაშვილის ნათლია, ხელით არ უნდა შეეხო მოკლედ რა. და ნელ-ნელა აღარ არის, იმიტომ რომ არ უნდაც თქვა რომ იყო და აღარ არის, ჩვენთან იყო და აღარ არის და აგერ იაპონიაშიც ყოფილა და აღარ არის. ჩვენთან ჯერ ოჯახებში
ჯერ დასაშვებია, მაგრამ სკოლაში არა. აი იაპონელი მამები თუ არიან საოჯახო საქმეებში ჩართული, აი მაგალითად თქვათ ჭურჭელს თუ რეცხავს იაპონელი მამას, ახს თუ ალაგებს, ბავშვს თუ ბანს. ეგ არის ძალიან დიდი თემა იაპონიაშიც. ზოგადად არ იციან მამებს, იმიტომ რომ ანუ ეხა მამები ხომ მუშაობენ კომპანიებში. დილიან საღამომდე რა. და აი ადრე დავშვათ 20-30 წლით ადრე საერთოდ არ მუშაობდნენ. აი მაგალითად მამაჩემი საერთოდ მამაჩემი არ ვიცის ოჯახური საქმიანობა, მაგრამ ეხა შეიცვალა სიტუაცია, იმიტომ რომ იქ ისა შობადობა ნელ-ნელა იკლებს და მუშახელიც ხო ნაკლებობა ხო გვაქვს და დაიწყო ქალები დასაქმდნენ. ხო. და ეხლა საქმიანობდნენ. ხო და აქედან გამომდინარე ოჯახში მარტო ქალები რომ თან მუშაობს გარეთ და თან საქმიანობს ოჯახში არ გამოდის ხო. ხო და აქედან დაიწყო ნელ-ნელა მამები ოჯახურ საქმიანობას ემსახურებიან. და კარგადაც გამოსდით დარწმუნებული. მონდომების ამბავი. იმედია. ვერ გამოგხევით ზუსტად, ანუ იქ თქვენთანაც იყო ისე, რომ ქალები ძირითადად სახლში ისხდნენ და ბავშვს სულიდნენ და მამები მუშაობდნენ, კაცები. ასე იყო იქაც. სადღაც 90-იან წლებამდე. ხო. ქალები უფრო სამზარეულოში. ხო, კუხნაში. ის კაცებს როგორი ხელი აქვთ? საჭმელს როგორ საკეთებენ კაცები? ჩვენთან მაგალითად ნათქვამია, რომ კაცი ბევრად უფრო გემრიელად ამზადებს კერძს, ვიდრე ქალი. და იაპონიაში როგორ არის? იაპონიაში ნუ გაჩნია როგორ იცის. ესეთი გამოთქმა არა გვაქვს რა. ანუ ინდივიდუალურად. მამა თუ აკეთებდა რამე კერძს? გემრიელად. მამა? კონკრეტულად მამაჩემი თუ? მამა თქვენი კი? მამაჩემმა არაფერი იცის. საჭმელები არ იცის. საჭმელები არა. თქვენ? მე ვიცი კარგად. აი რას აკეთებს გემრიელს ჰაიატე? რა ვიცი, ოჯახურ იაპონურ ტრადიციულ კერძს გულისხმობ. რა ვიცი, მაგალითად თევზეულობა გვაქვს. კიდე რა სუპები მაგალითად. ისა რა ქვია, მისოს სუპი რო არის. ბოდშით მისოს სუპი რო არის. ეგეთი, ანუ მიყვება ხო სუშის აკაც ალბათ. რაღაცა სუპი აი პატარა იმაში რო არის. ეგეთი რამის გაკეთება შემიძლია. ქართულ სამზარეულოზე რას გვეტყვით აი? ჩემთვის ყველაზე ხინკალი მომწონს. იაპონიაში თუ იცი რამე მსგავსი ხინკლის ტიპის? კი, აი უფრო პატარა რა. დამპლინგის სპოტია, ხო. იქაც ხორცი და ცომი? კი. ხო, აი კორეაში ვიყავი მეთქი, იქ ვჭამე კომბოსტოს ფარშით იყო გამოტენილი. ო, კაი თუ კაცი ხარ რა. ხო, დიდად არ აღთოვანდი. ხო, არ იყო დიდად გემრიელი. მაგრამ რო დავინახე, მეგონა რაღაც ჩვენებური ხინკლის ტიპის იყო და კომბოსტოს ფარში იყო შინდი. მე სადაც ვცხოვრობ, იმ ქალაქში არის სახელგანთქმულია და ეგ დამპლინგი. იმიტომ რომ ჩემს ქალაქში იყო ჯარის ბაზა რა. ხო და მეორე მსოფლიოს დროს ჩინეთში აგზავნიდნენ. ხო და ზოგი მოკვდა ადგილზე, ზოგი დაბრუნდა და შემოიტანეს. გასაგებია. ჩინეთიდან. და დარჩა ის ტრადიცია და დღემდე კი ცოცხალია. ბევრი რესტორანი. რა კარგია. რა კომბოსტოს რა უნდა იქ იმაში ნუ გადამდია. კომბოსტო შემწნილი კაი და აჰა ტოლმას რო იმას ისავშია. აუ არა. კორეაში იციან კიმჩი. კიმჩი ხო კაი ძილენია და კი ბატონო. არა, კომბოსტოს ქვია კიმჩი. კიმჩის ეძახიან და კიმჩის ხმარობენ ფაქტობრივად ყველაფერში და არის წარმოუდგენლად გემრიელი. კაი, ახლა კომბოსტოს ხება ნუ დაიწყე ხო? აუ არა, კიმჩის წვნიანი ალბათ გასინჯული გექნებათ. საოცარი კერძია და განსაკუთრებით ნაბახულსებზე კიმჩის წვნიანი არის არ ვიცი, შეიძლება გამლანძღო, მაგრამ ქართულ წვნიანს ყველას ჯობს ნაბახულსებზე. ჩემ ფავორიტ ჩიხირთვასაც კი. შენ ხაში არ გიყვარს და რა უნდა გელაპარაკო თავი დამანები. ხაში არ მიყვარს. გავდგა სინჯული ხაში? ბატონო? ხაში გავდგა სინჯული? კი. კიმჩი. და კაია, მოგწონთ. ჩემთვის ხაში
მიჩევნია. ხო ეგეც შენ. ეხლა საერთოდ არ მიყვარს ჩემშია პრობლემა რა თქვა და საზამთრო არ მიყვარს კიდე. კიდე მეორე ცოდვას გავიხსენებ ახლა. არ გინდა გაჩენდა ინტერნეტში მოვიძიეთ ასეთი კონცეფცია ქონიათ გირი არ ვიცი სწორად გამოვთხოვთ თუ არა რომელიც აღნიშნავს მორალურ ვალდებულებას პატივისცემას მამები შვილებს ასწავლიდნენ გირის მნიშვნელობას რაც გულისხმობს ვალდებულებების შესრულებას ოჯახის საზოგადოებისა და ქვეყნის წინაშე ძალიან მაგარი სამეულია ეს ოჯახი საზოგადოება და სამშობლო ახლაც არსებობს გირის კონცეფცია იაპონიაში და მამები აი როგორ ხდებოდა ეს სწავლების ფორმა თქვათ და სვამდნენ შვილს და ეთყოდნენ რომ შვილო აი რაღაცას უხსნდნენ თუ რა ფორმით ხდებოდა ეს კონცეფციის მიწოდება შვილებისადმი რა ვიცი გირი არის ძალიან ზოგადი ტერმინია ასე ვთქვათ ფსიქოლოგიური ვალი ასე ვთქვათ რომ რამე კარგს მაგათაც შემიკეთებ მაშინ მე მაქვს შენთან გირი და რამენაირად უნდა დაგიბრუნო ხო და ანუ იაპონელი მამები და იაპონელები თვლიან რომ სამშობლო აძლევს მათ სიკეთეს და გირის კონცეფცია არის რომ სამშობლოს უნდა დაუბრუნონ ვალი სწორად ეგეც შეიძლება იმიტომ რომ ისა ეგ მე მგონი სამრაების პერიოდიდან არის და იმ დროს რა თქმა უნდა სამრაი თუ არ ვიცი იცი თუ არა მაგრამ სამრაი იყო სოციალური ფენა და ბატონყმობის თემა რა და ბატონი და აზნაური ხო არის და აზნაური ბატონის წინაშე გირი უნდა ჰქონდეს იმიტომ რომ ამის როცა აი დავშვათ ომი რომ მოხდეს იმ დროს უნდა მტერს უნდა ეფსლო ბატონისთვის ხო რაღაცა ვასალის ის არის იძაშვილი ც კი მაგრამ ეს ვასალი უფრო დამოკიდებულება კონკრეტულად ხარ დამოკიდებული მაგრამ გირი უფრო არის ალბათ შინაგანი გადაწყვეტილება რომ შენ ხარ მოვალე კეთილშობილი გადაწყვეტილებაა ხო და შვილებს თუ აქვს მამების მიმართ გირი ეგ არ იქნება იმიტომ რომ ეგ მამაშვილობა არის საოჯახო უფრო შინაურული ურთიერთობა ხო გირი უფრო საჯარო ზოგადი თემა მე მაინტერესებს საქართველოში თუ შეგიძლიათ თქვათ არის რამე ისეთი რაც განსაკუთრებით მოგწონთ განსაკუთრებით რა კუთხით რა ნებისმიერი კუთხით ნუ სტუმარ მასწავლებლობა ვთქვით მაგრამ კიდევ არ ვიცი მოდი ჩვენი კუთხით მამაშვილობის ტრადიციები ქართული რა მოგწონთ მამაშვილების მამაშვილობის ესე თქვა შეიძლება უფრო რთული იყოს მაგრამ ზოგადად კი ბატონო ზოგადად მე ის მომწონს და მიყვარს რომ ესე იგი აი სტუმარმა სპინძლობაც კი და აი ზოგადად ქართველები ერთმანეთს ხო უყვართ და ძალიან როგორ გითხრათ ძალიან გახსნილი ხალხიც ხარ და აი მე დავშვათ აი ნებისმიერ კუთხეში ნებისმიერ სოფელში რომ მივდივარ და გამარჯვებას რო უთხრა ეგრევე დავმეგობრდები და იაპონიაში ეგ წარმოუდგენელია ანუ კონიჩუა რო უთხრა იაპონელს ვერ დაუმოგებრდები მარტო მაგით ვერა ძალიან უცხოთვალი დღიყვე ჩვენ გვაქვს გამოთქმა არ ვიცი იცით თუ არა რომ 16 ფუთი მარილი უნდა ჭამო ადამიანი 16 კი არა ერთი კაცო ფუთი 16 კილო მე ხო ერთი ფუთი მარილი უნდა ჭე 16 კილომა კი ხო და ანუ იაპონიაში რეალურად არის ეგ რომ დიდი ხანი უნდა კონდეს ურთიერთობა რომ დაგიმეგობრდეს 1-2 დღით არ ხდება და ეს ალბათ ცხოვრების წესიდან გამომდინარეა თუ ეჭვიანები არიან იაპონელები თუ რატო ვერ იხსნებიან მარტივად რა ვიცი აი არ ვიცი რა ევროპაშიც ხდება ეგეთი რამე როგორ არის ევროპაში ეგრეა კაცო კი ყველგან ეგრეა ალბათ ბევრგან არის რამდენჯერ იყო რომ კითხვას რომ დაგვისვამს კითხვას არც გიპასუხებენ ხოლმე მაგრამ ეგეთი უჟმურები ჩვენთანაც ბლომად არიან თუ კაცი ხარ მაგრამ ახლა მაღაზია ვკითხეთ და გამოვიდა დახლიდან გამოვიდა რამის მიყვა იქა აფთიაქი უფრო სწორად და რამის მიყვა იქამდე და ლადოსეონებოდი იმერელია უეჭველი მე იმერლებმა იციან ეგეთ პატივისცემა იცი რა მაინტერესებს ასევე ინტერნეტში მოვიძიეთ რომ იაპონიაში ტრადიციულად მამაკაცებს არ მოეთხოვებოდათ ემოციების გამოხატვა შვილის წინაშე
რომ უფრო თავშეკავებულები ჩანდნენ, ეს არ ნიშნავდა რომ ამებს არ უყვარდათ ჩვილები, უბრალოდ სიყვარულის გამოვლინება რაღაცა ფორმით დამაკნინებელი იყო თუ დამამცირებელი, მოკლედ არ გამოხატავდნენ. ახლა როგორ არის? ან მართლა ეგრეა? და მართლა ეგრე იყო? იმიტომ ინტერნეტში ზოგჯერ სისულელეებს წერდნენ. ადრე უფრო ეგეთი მამები იყვნენ, მაგრამ ეხლაც მე მგონი არის. ჩვეთა ეგეთი ესეც გამოთქმა რომ მამამ უნდა შვილს უნდა ჩვენო შენი დამოკიდებულება ზურგითო. ანუ და არა დაშვათ ემოციით, სიტყვით. ანუ შენი საქციელით უნდა აჩვენო სწორი გზა. რა უნდა აკეთო? მე მაგალითად, როდესაც რამე ანიმაციას უყურებ სახში, ყოველთვის მეტირება. აი იაპონელ მამამ რო იტიროს შვილის თანდასწრებით დამაკნინებელია? ძალიან ჩავხრა. დამაკნინებელია ალბათ არა. მაინც არა. არ არის სასიამოვნო, ხო? გაჩნია როგორი ოჯახია, მაგრამ ძალიან იშვიათი მაინც იქნება ეგეთი მომენტი. თქვენ თუ იცით რა არის შატალო? შატალო ის არის ხო ბავშვები რო სკოლიდან რო იპარები. თქვენთან იცოდე, აი ჯარის მეთოდებით აღზრდა იყო სკოლაშიო და იცოდნენ შატალო? შატალო არა, შუთ არ არის. არ არის? ვაფშე არა. ერთი-ორი შეიძლება, მაგრამ ისე საერთოდ არ ქლებია ბავშვი ძალიან ისჭებოდა ბავშვი თუ რატო არ იყო? დისციპლინა ალბათ. დისციპლინად შეიძლება დავასახელო. აი საჯარო სკოლებში მაგალითად საჯარო სკოლა და ესეთი განათლებული ოჯახიდან დავალ ფენამდე ხო შეიძლება ერთგვარად შეიკრიბო ბავშვები და ამ დავშათ ერთ საკლასო ოთახში 20 ბავშვია 1-2-3 შეიძლება ძველი ბიჭის თემად ეგეთი ვალიანტები ხო იყვნენ მაგრამ დანარჩენები მაინც კარგი ბავშვები არიან და შატალო და რაღაცები არ იციან. გასაგებია. ის ვერ გავიგე ძველი ბიჭიო იაპონიაში ციციან ეგეთი რაღაცა ძველი ბიჭობები? აბარა. უიმედე. იაპონური მაფიის პატარა შენეგა თქვი მეც მაგრათა ვარ ხო? და დღემდე არის აქტუალური ეს ეგრეთ წოდებული ძველი ბიჭობა იაპონიაში? ეხა ნაკლებად არის, მაგრამ სადღაც 70-იან წლებში დიდი პრობლემად იყო ჩათვლილი რომ სკოლაში რაღაცა ბულინგი და რაღაცები მოხდა. და როგორ აღმოიფხვრა? როგორ? ეგ სოციალური პრობლემა ხო? და როცა საზოგადოება არ არის ჯანსაღი, მაშინ ხდება სკოლაშიც და 70-იან წლებში იაპონიაში დიდი პრობლემა იყო. აი გარემოს დაბინძლებაც იყო, სიგალიბეც იყო და ყველაფერი რა. და მე ეკონომიკა 80-იან წლებში და 90-იან წლებში ძალიან განვითარდა, გაიზარდა და გაქრა ეს პრობლემაც. ერთ ინტერვიუში ამბობ თუ და წავიკითხოთ ციტირება, მე დავიბადე და გავიზარდე ქალაქ უცონომიაში. რომელიც ტოკიოდან ჩრდილოეთისკენ დაახლოებით 100 კილომეტრითაა დაშორებული. როგორც თბილისი და ხაშური ასეთ პონჩია. გაჟე ისეთი პატარა არ არის, 9 მილიონი ადამიანი ცხოვრობსო. როგორია იაპონური ხაშური? ხალიჩები იყიდება. ჰამაკები. თქვენთან ხალიჩები იყიდება? გეხუმე. როგორია იაპონური ხაშური? იაპონური ხაშური ისეთია, რომ რა ვიცი. როგორია? ჩვეულებრივი ქალაქია და მეტი ისეთი განსაკუთრებული არ არის იმათ რო გითხრა. ჩვეულებრივი ქალაქია. ისეთი განსაკუთრებული არ ხდება როგორც ხაშურში და ასე შემდეგ. ლადო ეხლა რა გამახსენდა ერთხელ ხაშურში შევიარე ხაშურის ბაზარშიო პომიდორი უნდა მეყიდა ხო და ცოტა დამიკელი მეთქი და შენ ხო თბილისელი ხარო? კი მეთქი ალბათო. ხო და შენ ისიც გეყოფა მეტრო რო გაქვთ თბილისში. რატო ეს და ჩემი ქუთაისელი მამინდაშვილებით თუ მაღაზია მეჭყო აი შენ მეტრო გაქვსო თბილისშიო და სუშელია. წაიღონ კაცო. არის მეტრო თქვენ ქალაქში? არ არის. აჰა.
ტოკიოელებს უბრაზდებიან ხოლმე თქვენ რომ მეტრო გას. აუცილებლად მინდა გკითხოთ თვითმკვლელობის თემა. ვიცი რომ ძალიან დიდი პრობლემაა იაპონიაში თვითმკვლელობა, სოციალური პრობლემაა სერიოზული. რატოა ასე ხშირი და თქვათ სახელმწიფო როგორ ცდილობს ამ პრობლემის აღმოფხვრას? რატომ და რა ვიცი ფსიქოლოგიური ზოგს აქვს ფსიქოლოგიური პრობლემა, ზოგს კიდე აქვს ეკონომიკური პრობლემაც. და თან ჩვენ აი მაგალითად ქრისტიანობაში არ შეიძლება ხო თავის თვითმკვლელობა, მაგრამ ჩვენთან ეგეთი რელიგიური აქსალვა არ არის. ბუდისტური და შინტოისტური გაგებით. მე პირადად ძალიან მიყვარს ქართული კინო, აი ძალიან. თქვენ თუ გინახავთ ქართული კინოები, რომელიც გამოვარჩევთ და რომელი გაქვთ საყვარელი და მე ვიცი ალბათ რომელ სიტყვის, მაგრამ ჯერ დავალოთ. ქართული კინო. ქართულ კინოც რაც შეეხება, იაპონიაში ძალიან დიდი პოპულარობაა. არ ვიცით, აი მე მგონი წელს მე-13 თუ მე-4 ჩატარდა ქართული კინოს ფესტივალი. ქართული კინო პოპულარული იაპონიაში? კი. აჰა, ჩვენი. თანამედროვე თუ ძველი ფილმები? აი ძველიდან ქეთო და კოტედან დაწყებული უახლოეს ფილმამდე. და აი მაგ ფესტივალზე სადაც 40-50 მეტი ფილმი იყო ნაჩვენები. და თქვენი საყვარელი ქართული ფილმი? მე მაგალითად მიყვარს ნატურის ხე, კიდე მიყვარს ქსელი ნათელი დღეები, ნანა ექვთიმშვილის. ძალიან მაგარი. კიდე რა ვიცი. მონანიება კი. მაგრამ ნატურის ხე მონანიებით გადაწყვეტეთ ხო ქართული ენა რო გესწავლოთ? კი. ხო, ეგ ვიგულისხმევ, ვიცი რასაც იტყვის. მაგიტო და ანუ თენგიზ აბულაძის შემოქმედება გიყვართ? და ისიც ხო არის ვაჯაპშავლაევს პოემებზე არის აგებული. რა ქვია მაგსენე? ვედრება ხო. ის მე ბები ელიკო და ილარიონი არ გაქვთ ნახე? ფილმი არ მაქვს ნანახი, მაგრამ იაპონური თარგმანიც არის. დაკითხული გაქვთ. თუ? დაკითხული სიმართლე გითხრა არა, იმიტომ რომ სადღაც 5-10 წლის წინ მინდოდა დამეწყო. ოღონდ ქართულად რა ჯერ. და მე მგონი პირველ გვერდზე არის ერთი სიტყვა რაც ვერ გავიგე. ეს იყო გოგრა. იმ დროს ვერ გავიგე რა. და მივხვდი რომ ჩემთვის ჯერ ადრეა. რა საინტერესო. და დავტოვე და დღემდე ვერ მოახერხე. გოგრა კი ეცოდინებათ იაპონიაში? კი, იაპონიაშიც კი. და უკვე მეც ვიცი. ხო, ისე მე ბები ილარიონი არის ძალიან ქართული იუმორი და ძალიან მაინტერესებს იაპონური თარგმანში ეს იუმორი როგორ არის შენარჩუნებული. აი, შემდეგი სტუმარი უნდა იყოს ის იმის თარგმნელი. აქ ცხოვრობს ბლისში. და მამაც არის ქართველი ცოლი ჰყავს და შვილიც შოთარო დაარქვეს. ხო. ისე ბოდიში შოთარო დაარქვეს, სულ მინდა ვკითხო იაპონელებს. ესე იგი, რაც ამიგითხავს, ნახევარი ამტკიცებს, რომ ასეა, ნახევარი ამტკიცებს, რომ ეს არის ურბანული ლეგენდა, რომ შოთა ჩოჩიჩუნა როცა დაამარცხა ძიუდოში იაპონელი ლეგენდა, იმის მერე ბევრი იაპონელი ბავშვი დაარქვეს შოთა. თუმცა მე წაკითხული მაქვს, რომ შოთა ისედაც იყო იაპონიაში სახელი. რამდენად მართალია ჩვენი შოთა ჩოჩიშვილის გამო მართლა დაარქვეს იაპონიაში სახელი? ეგ კითხვა ხშირად დამისვეს და მეც გავარქვიე და ეგ მანამდეც იყო შოთა გავრცელებული. ანუ შოთა ჩოჩიშვილის გამო არ დაარქვეს. არა მგონია, მე ჩვი მეპარება. ისა ფილმზე თქვით ნათარგმნიაო მე ბები ილიკო და ილარიო თუ წიგნი? რომანი. ფილმი არა? ფილმი არა. აი თუნდაც წიგნი იყოს, მაგ ძალიან საინტერესოა ისა. შემიწადა საყრელო როგორ იქნება. და ჩემი შვილი დოქტორი უნდა გამოვიდეს კი. წეგან დასაწყისში თქვი მიშო რომ ოთახში შევედით ჩვენი პატრიციული სტუმარი კითხულობდა აკამორჩილაძის წიგნს. რა არის თქვენი ხუთი საყვარელი ნაწარმოები ქართული? აი ჰაიატე სოტომეს ხუთი საყვარელი ქართული ნაწარმოები. ლექსებიც შეიძლება ხო? რა თქმა უნდა. რთულია. მგზავრის წელები ილიას. ველის მჭამელი ვაჯას. galaktionიდან გალაქტიონი ძალიან კაია. მაშინ მთლიანად თქვა გალაქტიონი.
მე ძლიერ მიყვარს ის ბერთობის. იცით ეგლექსი ზეპირა? ზეპირად არ ვიცი. გალაქტიონი და ის ვიცი, რაც უფრო შორს ხარ, ეგ ვიცი. შეგიძლია გითხრათ? რაც უფრო შორს ხარ, მით უფრო ვტკვევი, მე შენში მიყვარს ოცნება ჩემი, ხელუხლებელი როგორც მზის სხივი, მიწვდომელი როგორც ედემი და თუ არ ხარ ის, ვისაც ვფიქრობ, მე დღეს არ ვნაღლობ, დაევწდებოდე, ავადმყოფ გულს სურს, რომ მას ოცნების თეთრ ანგელოზად ევლინებოდე. დაეწვა სული უცნარ თრფოვით, წრემლით აივსოს ზღვასაც წყალი, ოღონ მჯეროდეს ჩემი ბოდვა და სიყვარულის დღესასწაული. ვაუ, ხეს ჩამოგართვეთ. ასე რა კარგი იყო. რა სულ თვალების ადგილზე ვახსენებ თვალები. რატო უნდა წამოსო და ცრემლები ხა, მაგრამ ძალიან დიდი მადლობა. ოქტომბერში საქართველოს რაგბის ნაკრები ხვდება იაპონიის ნაკრებს აქ თბილისში გვაქვს თამაში. გადაწყდა უკვე. სპორტი არ გარია მეთქი და მაინც ხო, გამოხდება. შარშან მაგალითად იაპონიაში პირველად მოვიგეთ, იაპონიაში შევხვდით. მე ვიყავი სტადიონზე. ხო. აი ეგ უნდა მეკითხა ზუსტად, როდესაც საქართველოს იაპონიის თამაშია. ბუნებრივია ეჭვიც არ მეპარება, რომ იაპონიას გულშემატკივრობთ და ეგრეც უნდა იყოს. აი რაღაცა გაორების განცდა თუ გაქვთ, როცა საქართველოს ხდება იაპონიას. არა, მე სულ ქართული ნაკრების გულშემატკივარი ვარ. ანუ საქართველოს გულშემატკივრობთ, როცა იაპონიას კი, აბა. ვაუ, ძალიან დიდი პატივისცემა ჩვენგან. ყველაფრისთვისაც დიდი პატივი. ხო, მე ვიცი, რომ იაპონიაში ჩვენი ნაკრები რო იყო სოფლიო ჩემპიონატზე, თქვენი ყავით თარჯიმანი. თარჯმანი კი. ხო, ჩემი მეუღლის ძმა მაშინ ნაკრებში იყო შალვა სუთიაშვილი და იმისგან აი ძალიან შალვა? კი. ძალიან ბევრი მომიყვა თქვენზე და ძალიან აღფრთოვანებული იყო თქვენით. მეც აღფრთოვანებული ვარ ჩემოლადო. დღეს მხვდა პატივი ძილად რომ პირველად გაგიცანით და დიდი მადლობა იმ დამოკიდებულებისთვის, რაც გაქვთ ჩვენი ქვეყნის მიმართ. პატივისცემისთვის და ჩემგანაც ძალიან დიდი პატივისცემა თქვენ ქვეყანას. ამომავალი ის ქვეყანაა ბოლოს და ბოლოს ყველაფერსო თავი დავანებთ. ერთი კითხვა ცუდა დავსვა. ბრძანეთ? იაპონიის წარმოდგენებზე ქართველებს აუცილებლად პირველი გვახსენდება მიწის ძვრა. მართლა მოიშინაო ეს იაპონიაში მიწის ძვრა და სხვათა შორის დღეს ახლა 8 მარტს ვწერთ და გუშინ იყო მიწის ძვრა, გუშინ ყოფილა საქართველოში. მე მეძინა, მაგრამ იაპონია და მიწის ძვრა. ისე ხშირად ხდება მიწის ძვრა, რომ უკვე მიჩვეულები ვართ რა. ერთი აი გუშინ რომ იყო ეგ რომ მომხდარიყო იაპონიაში, არაფერი არა. არც გამოაცხადებდნენ, ხო? ნუ გამოცხადება კი იქნება, მაგრამ ეგეთი არანაირი პანიკა და ემოციები არ იქნება. ოღონდ ისა ამბობენ რომ ტოკიოში 100 წელიწადში ერთხელ ხდება უდიდესი მიწის ძვრა, რაც ყველაფერი ანგრევს. და ბოლოს იყო 1920 რაღაცაში. იმედია ახლა შეცდებიან, ხო? ძალიან მოსალოდნელია. 30 წელიწადში ხდებაო, უეჭველი მოხდებაო. ანუ თვითონ იაპონელი ხალხი მიჩვეულია ამ მიწის ძვრას და რაღაცა დამატებით პანიკა და რამე არ აქვთ. ზოგადად არა. შიში ეკნებათ მაინც არ ვიცი როგორ უნდა მიეჩვეო შიშით კი. მიწის ძვრას. მაგას ვერასოდეს ვერ შევეჩვევი რას ლაპარაკობ. მაგრამ შენობებიც გათვალისწინებულია რომ არ ჩაინგრა. მაქსიმალურად უსაფრთხო რო იყოს. გამოთქმა გამიგია ასეთი, არ ვიცი იაპონიაში არსებობს თუ არა, რომ იაპონიაში მიწის ძვრა არის დესერტივით, იმიტომ რომ ყოველი ჭამის შემდეგ არის. კაი ამბებზე გადავიდეთ და რა ვიცი. ხასიათზე დავდგებით ხო, და იუმორი ვახსენეთ, მაგრამ რამე აი კარგი იაპონური, ვთქვათ, იუმორისტული ნაწარმოები თუ არსებობს, რომელიც თქვენ გიყვართ გამორჩეულად. იუმორისტული. აი რაღაც ნოდარ დუმბაძე იაპონელი ნოდარ დუმბაძე თუ არის. ერთი მე პირადად აკუტაგავა ვიცი იაპონელი მწერალი და ვგიჟდები და ძალიან მიყვარს. მიშიმა ვიცი. ხო, წერა მითხარი მიშიმა არ ვიცი მე სამწუხარო. კობუაბეც ვიცი და აი კობუაბე ძალიან მძიმეა. დეპრესიულია. არც აკუტაგავა. ხო, არც აკუტაგავა არ არის პრინციპში ლაღი. ო, ზოგადად ძალიან ისეთია ხო. დეპრესიული იაპონური ლიტერატურა. მამაშვილზე თუ აქვთ რამე ნაწარმოები იაპონელებს? მამაშვილობაზე. მამაშვილებზე
ეხა კონკრეტულად ვერ გეტყვით რა. მე ესე მამაშვილობაზე გახსენდება, იმ დღესაც ვლაპარაკობ. იცი რა მახსენდება და სოფლიოს ბევრ ლიტერატურაშია რაღაცა პარალელები. აი ხევისბერი გოჩას, როცა მამა თავისი ცუდი საქციელის გამო კლავს შვილს. კი, ეგ ისიც მატეო ფალკონიც იგივეა. არას ბულბაშია თუ არ ვწდები და რამე მსგავსი თუა იაპონურ ლიტერატურაში. როდესაც შვილი უღირსად მოიქცევა და მამა ამის გამო შეურაცხყოფილია. იქნება, მაგრამ ეხლა კონკრეტულად ვერ ვიმახსოვრე. ხო, რთულია გასახსენებლად რთულია. და ბოლოს ერთსაც ვიკითხავ და აი, დავასრულოთ. იაპონელებს რა წარმოდგენა აქვს საქართველოზე? როგორ? იაპონელი. ხო. და თუ აქვს სწორი წარმოდგენა საქართველოზე იაპონელებს? იაპონელები ესე ზოგადად იმიტომ რომ ისა ძალიან შორს ხო ვართ. 19 იქით ხო ვართ და ზოგადად წარმოდგენა ნაკლებად გვაქვს რა, იმიტომ რომ ესე იგი ჯერ საბჭოთა პერიოდი იყო და ფიქრობდნენ რომ რაღაცა რუსეთის ერთი ნაწილია. მაგრამ დაიშალა ეს საბჭოთა კავშირი და მერე დაიწყო ინფორმირება ყოფილი საბჭოთა ქვეყნების შესახებ და რა ვიცი, ახლა ერთი მოისტი ხო ყავს ტოჩინოშინი და თითქმის სავიზიტო ბარათივით არის, ხო? და ახლა ელჩიც რაღაცა პიარის პონტში მუშაობს. ალბათ დარწმუნებაა ჩვენ ძიუდოისტების წარმატებაც ეგ უეჭვენ, კი. ხო. რაგბიც პოპულარულია იაპონიაში და ეგეც რაღაცა წარმოდგენებს ქმნის. როდის დასრულდება ლადო ის, რომ საქართველოს და რუსეთი იქნება რაღაც ერთ დონეზე ასოცირება მოხდება ხოლმე საქართველოს და რუსეთის სულ ერთ. შაშან არ იყო კრაკოვში რო ვიყავით, გამყიდველი იყო რაღაც თბილისი უხსენე და რაშაო და აუგიჟდი და რა რაშაა. გადაშენდნენ, მოწყდნენ თავი და რა რაშა. უღრმესი მადლობა. პირიქით ძალიან. როგორ იქნება იაპონურად უყურეთ მამების დროს ყოველ 4 შაბათს 20 საათს?毎週水曜日夜8時から父の時間を見てください。მე თუ მკითხავ 4 შაბათს 20 საათზე რა თქმა უნდა და ისე ყოველდღე უყურეთ ხოლმე? ხო, ნებისმიერ დროს შეგიძლიათ YouTube-ზე ჩაწეროთ მამების დრო, თან არხი გამოიწეროთ, აი subscribe ღილაბროა, მაგას დააჭიროთ, თან არხი გამოიწეროთ, მოიწონოთ YouTube-ით, Instagram-ით, TikTok-ით, Facebook-ით, უყურეთ, იმიტომ რომ მამების დრო არის ყველგან და ყოველთვის. იაპონიაში, საქართველოშიც და მთელ დუნიაზე. მსოფლიოში. უღრმესი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. აუ ლექსმა დაგლიჯა. სასწაული იყო. იცრემლები წამომივიდა თო. და ალბათ ბევრმა ქართველმა არის ეგრე კარგად. ძალიან დიდი მადლობა. ბევრი დოტარა. არა